განათლება, სკოლა, სამედიცინო ტექნიკუმი ლესელიძეზე მესამე. შემდეგ თეატრალური ინსტიტუტი კინომცოდნეობა და პლუს მუცეკვავე. ვიქნებოდი, რაც ვარ და კიდე უფრო კარგი სიამოვნებით. Da viknebodi ძალიან ძალიან კარგი ბალერინა. Da დაუკრავდი ვიოლინოზე ძალიან მაგრა, როგორც ჩვენი ლიანა ისაკაძე არის. იმიტომ რომ 5 წელი ვიარე ვიოლინოზე და ძალიან მიყვარდა ეს ინსტრუმენტი, აი ძალიან. რატომღაც აღარ გავაგრძელე. დიდად არაფერი გულწრფელი რო ვიყო, მაგრამ ალბათ ერთადერთი პლუსი მაქვს ის, რომ ადვილად ვპატიობ ადამიანებს, წყენას. გულის ტკივილს და ასე შემდეგ. ჩემი კუმირი იყო არის და იქნება მამაჩემი, რომელიც გარდაიცვალა. მე ვიყავი მაშინ 25 წლის და ძალიან მჭირდებოდა мама და აი მომენტში ამ პერიოდში გარდაიცვალა მამაჩემი. იყო მოქანდაკე, უნიჭერესი, ულამაზესი ადამიანი. და საკუთარივე ქანდაკება დაეცა მას და გასრისა და ეს იყო ესეთი ტრაგედია ჩემთვის, რომ იმ დღიდან მე უბრალოდ დავუბლდი და დავბერდი. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა ბალერინობა და მომღერლობა. და ვერც ერთი ავისრულე და ვერც მეორე სამწუხარ. სიმღერის ნიჭი მინდა რომ მქონდეს. ადამიანებთან ურთიერთობის ნიჭი მინდა რომ მქონდეს, უფრო დიდი ნიჭი მინდა რომ მქონდეს. სიყვარულის ნიჭი მინდა რომ მქონდეს. ავიცე, ნიჭი რამდენი სახისაც არსებობს, ყველანაირი ნიჭი მინდა რომ მქონდეს, ესეთი გაუმაძღარი ვარ. იცი რა არის, იმდენად გამიმართლა ცხოვრებაში და ესეთი ბედნიერი ვარ, რომ რასაც ვაკეთებ, ის ჩემი ხობიც არის. ანუ ცეკვა ძალიან მიყვარს და ეს არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი და ის რომ მე ბავშვებს ვასწავლი, ესეც ჩემი ხობია. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული სამსახურია, ძალიან ბევრი ენერგია სიყვარულს და ნერვებს ითხოვს, მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი ხობი შევაერთე ჩემ პროფესიასთან და ჩემ საქმიანობასთან და ძალიან მაგარია. შეგნებულად არ გავაკეთებ არასდროს იმას, რაც სხვა სკილს მიაყენებს. შეგნებულად არ გავაკეთებ იმას, რაც ჩემ შვილებს მომავალში წინ დახვდება. და გულს ატკენს და შეგნებულად არ გავაკეთებ არაფერს ცუცს. შეგნებულად, მაგრამ მაინც ადამიანი ვარ და შეიძლება უნებლიეთ შემეშალოს და შეუგნებლად გამომივიდეს რამე ისეთი, რაც არ არის გასაკეთებელი, სათქმელი და ასე შემდეგ. ნანობ ყველა იმ აგრესიულ გამოხატვას, იმ აგრესიას, თუ გინ სიტყვით, მიმიკით, თუ გინდ ჟესტიკულაციით, თუ გინდ ელემენტარული საქციელით, რომელიც ჩემგან გამოსულა როდესმე, რომელსაც გული უტკენინებია ვინმესთვის. ნებსი თუ ნებლიეთ, ყველაფერს ვნანობ იმას, რაც სხვას გულს ტკენს და მე ათმაკად გულს მტკენს, იმიტომ რომ ალბათ აფექტური ადამიანი ვარ და ბევრი შეცდომა დამიშვია. ვნანობ ბევრ წაუკითხავ წიგნს, ვნანობ იმ განათლებას, რომელიც ვერ მივიღე ან არ მივიღე. ვნანობ იმ დაკარგულ წუთებს, წამებს, საათებს და დღეებს და წლებს, რომლებიც უქმად გავატარე, რომლებიც არ გამოვიყენე სიკეთის კეთებაში ან სიყვარულის კეთებაში ან რაღაც ყველაფერს ვნანობ, რაც ვერ შევძელი. ძალიან არ მიყვარს პირადულზე ლაპარაკი, მაგრამ იყო სკოლაში. სკოლის პერიოდში, სკოლაში არა, სკოლის მოსწავლე ვიყავი, დიახ. იმიტომ რომ პირველი სიყვარულიც სკოლის მოსწავლე ვიყავი, რომ ეწვია. და ძალიან მაგარი იყო და ძალიან არაჩვეულებრივი და ძალიან ლამაზი და სუფთა და დღემდე ესე დარჩა. სიყვარული ჩემთვის პირველ რიგში თავგანწირვა. სიყვარული ჩემთვის პირველ რიგში პატიება. სიყვარული პირველ რიგში ჩემთვის არის ღმერთი. იმიტომ რომ
მარტო ღმერთ შეუძლია ესეთ სიყვარული, როგორ სიყვარულსაც ეძებ ადამიანი მთელი შენი ცხოვრება. ესე უყვარხარ მარტო ღმერთს. და შეიძლება სანამ პატარები არიან შვილებს. როისდებიან მერე უკვე რაღაცნაირად უჩლუნდებათ სამწუხაროდ. არა მარტო შვილებს, ადამიანებს. სანამ პატარები ვართ ძალიან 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 კარგი ადამიანები ვართ და მერე მემნელა ვიზრდებით და ჩლუნგდებით, შეგრძნებები ჩლუნგდება. ყველაფერი ჩლუნგდება, სიყვარულიც გვიჩლუნგდება, ტკივილიც გვიჩლუნგდება. შეიძლება ცუდი სიტყვა ეს და ჩლუნგება, მაგრამ გვცდომამი ცდება ყველაფერი. აი პირველი თოვლი, პირველი კოცნა, პირველი სიყვარული, პირველი მწვანე ფოთოლი, პირველი ზღვასთან შეხება. ის რაც ბავშვობაში ემოციას იწვევდა, ის ხო აღარ არის მე. ძალიან ხშირად ვიყავი ბედნიერი. იმიტომ რომ მე ვარ ადამიანი, რომელიც კოლექციონერია ბედნიერების შეგრძნებების და ბედნიერების წუთების და ამ წუთებს ამ ბედნიერებებს მე ვაგროვებ და ალბათ სიკვდილის ბოლოს თუ ღმერთმა ის მადლი მომცა, რომ წინასწარ მეცოდინება რო აი ცოტა ხანში მოვკვდები და თუ უცბად არ გარდავიცვლები, ალბათ ამ ბედნიერების წუთებს დავამონტაჟებ მე ჩემ ტვინში და ერთ ლამაზ ფილმს ჩავთავ უყურებ და მერე ბოდიშს მოვიხდი და მოვკვდები სიამოვნებით. მამაკაცი ჩემთვის არის ცხოვრების აზრი, არსი, ძალა, ენერგიის წყარო. ყველაზე მთავარი გამრავლების ერთადერთი საშუალება, შვილების მამა, სიყვარული, დასაყრდნობი, საყრდნობი, ათვლის წერტილი და რა ვიცი, ძალიან ბევრი რამ. ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს ის, რომ პროცესში მეც ძალიან ბედნიერი ვარ. ის, ვინც ჩემთან ერთად ცეკვავს, ისიც ბედნიერია და ვინც გვიყურებს, ისიც ბედნიერდება. და ამაზე მეტი რაღა უნდა ისურვოს ადამიანს. საუკეთესო რაც მაქვს, ეს არის ჩემი ოჯახი. ეს არის ჩემი ოჯახი, ეს არის ჩემი მეუღლე, რომელიც არის ჩემი კაცი და ჩემი მეგობარი პირველ რიგში, რომელიც უძლებს იმას, რასაც ვერავინ ვერ გაუძლებდა მის გამო, მის გარდა, იმიტომ რომ მე ვყევარ მას. რომელთანაც მყავს 4 შვილი, მარიამ, მირიანი, იოანა და გაბრიელი, რომლებიც არიან ჩემი ბედნიერებაც, ჩემი სიხარულიც, ჩემი სიყვარულიც, იმედიც და ასე შემდეგ და ყველაზე ყველაზე მაგარი თუ რამ ცხოვრებაში გამიკეთება, ეს არის ჩემი ოჯახი. თითოეულ შეცდომას, თითოეულ გულის სკენას, თითოეულ გაცრუებას ადამიანში, მეგობარში, საყვარელ ადამიანში ყველაფერს განვიცდი და ძალიან მტკივნეულად განვიცდი, ძალიან მგრძნობიარე ვარ. მაგრამ ვცდილობ, რომ არ შევიმჩნიო, იმიტომ რომ არ მიყვარს დოღრიალა მტირალა ადამიანები და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს ყველაფერი ჩემში რაღაცნაირად ჩავხარშო, ჩავადუღო, არ გამოვამჟღავნო, იმიტომ რომ მაინც გლობალურად ეს ყველაფერი არის ძალიან სასაცილო იმის ფონზე, რაც შეიძლება იყოს დიდი და უზენაესი. მაგრამ მაინც ადამიანი ვარ, მაინც ქალი ვარ, ქათამი ვარ და ყველაფერს განვიცდი. არმჯერა იმის, რომ მოვკვდები და მიწაში გამიხრწნები. მაგისი არმჯერა. არმჯერა იმისი, რომ ბოროტება არის ძლიერი. არ არის ბოროტება ძლიერი, ძალიან სუსტია ბოროტება. არმჯერა იმის, რომ ადამიანი არ იცვლება და არ არსებობს რაც ხარ ეგ ხარ. ადამიანი იცვლება და თუ მისი სურვილი და ნება, თავისუფალი ნება აუცილებლად შეუძლია შეიცვალოს უკეთესობისკენ. არმჯერა სიბნელის, არმჯერა ღამის, არმჯერა ტყუილის, არმჯერა არპატიების. უფრო ვილაპარაკოთ იმაზე, რისიც მჯერა, მე მგონი უფრო სასიამოვნო. მჯერა, რომ არსებობს ღმერთი და მადლობა მას ამისთვის, რომ კიდე ჩვენთან ერთად არის მიუხედავად ყველაფრისა და სულ ჩვენ დაცვაშია და სულ ჩვენ მოვლაშია და სულ ჩვენ ფერებაში და სიყვარულშია. ჯერა იმის, რომ როცა მასთან წარვდგებით ყველა, ის ყველაფერს გვაპატიებს, იმიტომ რომ იცის რაც ვართ და რანიც ვართ და როგორი სუსტებიც ვართ. ჯერა
იმ ცხოვრების, რომელიც სიკვდილის რომ არის სუ სიყვარული და სუ მოფერება და სუ ფერება და სუ სითბო და სუ მზე და სუ ზღვა და სუ სილამაზე და სუ ცა და სუ ფრენას, რომ არ არსებობს იქ არანაირი სიმძიმე და ადამიანური ვნებები. ჯერა სიყვარულის, ჯერა ურთიერთგაგების, ჯერა ადამიანების ურთიერთობის, ჯერა მომავლის, ჯერა სიტკბოების, ჯერა ყველაფერი კეთილის და ლამაზის და კარგის. მინდა ბოლო-ბოლო გავიცნო რა ვარ მე. ჩემი თავი მინდა გავიცნო, იცი? ეხლა ფიქრობდა, ხვდები, რომ ყველა შემიძლია გავიცნო, თუ მოვინდომებ, ხო? ადამიანისთვის არაფერი არ არსებობს შეუძლებელი, თუ მოინდომებს, მაგრამ ყველაზე რთული, ეხლა 45 წლის ვარ და ხვდები, რომ დღემდე ვერ ხვდები ვინ ვარ, რა ვარ, რას წარმოვადგენ. იმიტომ რომ ასე არ ვარ, ხვალ რა შეიძლება გავაკეთო. არ რა ჩავიდინო. ყველაზე მეტად მეშინია საკუთარი თავის და ყველაზე მეტად მაინტერესებს ვინ ვარ და ბოლო-ბოლო რა ვარ და რას წარმოვადგენ. ძალიან დიდი სიამოვნებით გავიცნობდი ჩემ თავს. ყველაზე რთული პერიოდი ჩემთვის არის მაშინ და დგება იმ მომენტში, როცა საკუთარი თავის რწმენას ვკარგავ. ძალიან წარეა ესეთი მომენტები, მქონია რამოდენიმე ჯერ ცხოვრებაში, მაგრამ მადლობა ღმერთს, ვარსებობენ ადამიანები, მეგობრები, გარემო, რომელიც ისევ გაჯერებს, რომ შენ ხარ ადამიანი, რომელსაც რაღაც შეგიძლია და ისევ რაღაცნაირად რეაბილიტაციას უკეთებ შენ თავს და წამოდგები, გასწორდები, გაიმართები და ისევ მიდიხარ წინ. მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ იმედი ყოველთვის მაქვს მისი. ვიცი, რომ არასოდეს მიმატოვებს და ვიცი, რომ საცოწარკვეთილება ყველაზე დიდი ცოდვაა და თქვენ წარმოიდგინეთ, მოწყენილობაც კი ძალიან დიდი ცოდვაა და ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არასოდეს არ მოვიწყინო, რწმენა არ დავკარგო და აქედან გამომდინარე ადვილად ვლახავ აი რთულ პერიოდებს. ძალიან ადვილად. ბოლოს ვიტირე ფილმზე, მაგალითად, გუშინ ფილმს უყურე, ცხარეცხრემლი ვტიროდი, კიდე კაი მარტო ვიყავი, გემრიელად ვიტირე, მოვაღებელი და ხმით ვტიროდი. ფიზიკური ტკივილი საერთოდ არ მეშინია. ეს გულის ტკივილის უფრო მეშინია და უფრო ხშირია ჩემ, ხშირი ყოფილა ჩემ ცხოვრებაში გულის ტკივილი და როგორც წესი გულის ტკივილს იწვევს ჩემში ადამიანი, რომელიც მიყვარს და ისე შოკში ჩამაგდებს თავისი არაადეკვატური საქციელით ან სიტყვითან, ელემენტარულად რაღაც რეაქციით, რომ შეიძლება ამ გული გამიხეთქოს უბრალოდ. ეს აი ტკივილის მეშინია ყველაზე მეტად. ალბათ ყველაზე მეტად მეშინია ჩემი შვილების ავადმყოფობის, მათი გულის ტკივილის, მათი განცდების. რაღაცნაირად მეზენ ვეღარ ვფიქრობ, უფრო გადავერთე ჩემ შვილებზე, იმიტომ რომ იქ სადაც უკვე შვილები ყავს, იქ უკვე პირადი ამბიციები, პირადი ტკივილები ნაკლებად გაწუხებს და გაღელვებს, უფრო გეშინია იმის, რომ ვაიმე შვილებს, შენ ახლობლებს, შენ საყვარელ ადამიანებს რამე ტკივილი არ მიეცეთ ან რამე განცდა არ მიეცეთ, იმიტომ რომ იმათ ტკივილს მე ვერ გადავიტან, ჩემსაც გადავიტან, ამდესაც გინდა, მაგრამ იმათსაც ვერ, ამდენად ვერ გადავიტან და ძალიან მეშინია მაგის. უფ, დავიწყო. ძალიან ბევრი რამის მსხვენი, თითოეული შეცდომის, რომელიც დამიშვია ამხელა დედაკაც, თითოეული სიტყვის, რომელიც ამომივიდა პერიდან, რომ არ მეკადრებოდა, თითოეული არასწორი საქციელის, არასწორი სურვილების, არასწორი ვნებების, ყველაფრის მსხვენია, რაც არასწორია. ყველაფრის, რაც იყო, არის და კიდე მომავალში იქნება. ყველაფრის მსხვენია გულწრფელად, მსხვენია. კომპლექსი მაქვს გულწრფელად, რო გითხრათ, იმის, რომ
არ წავიკითხე ის, რაც უნდა ბავშვობაში წამეკითხა, არ ვისწავლე ის, რაც უნდა მესწავლა, არ გავაკეთე ის, რაც უნდა გამეკეთებინა. მაქვს კომპლექსები კი. ძალიან მაგარია. იწყება დილის 7-ზე, 8-ზე, კარგ ვარიანტში 9 საათზე. მატეტი მინდა. დუეტში იძახის იოანა და გაბრიელი, 1-5 წლის არის, მეორე 2-ის. მატეტი ნიშნავს მაწონს. ოღონდ მაწონში არის თაფლი, ხაჭო, ბანანი, ვაშლი, ორცხობილა, ყველაფერი ერთად დაბლენდერებული, ბოთლებში გამზადებული და თვალი ჯერ გახელილი არ აქვთ, კივიან ორივე მატეტს. ანუ ერთსაც და მეორესაც ესე ბოთლები სინქრონში, პირში პირდაპირ, და თუ კარგი დილა იბრუნებენ ძილს, თუ არა და დადიან თავზე. ამათ ემატებათ მერე მირიანი თავისი ოთახიდან და მარიამი თავისი სართულიდან ამ და ყველა ერთად ზემოდან თავზე მაყრია და ყველაზე ბედნიერი ვარ ამ დროს. ყველას. და იმ დროს, როცა ყველას ძინავს და მე ვარ მარტო გაშტერებული ერთ წერტილში, ვალმოხდილი ერისა და ბერის წინაშე, ჯამრთელებს შვილებს ძინავ და არის სიმშვიდე. მოგონება ბავშვებიდან, ბავშვობიდან, мама ჩემი, დედა ჩემი, მანქანაში ვყრივართ ყველა, სამივე და წვიმს და მივდივართ გზაზე ბეთანიაში. მაგალითად, უყვარდა мама ჩემს ძალიან შაბათკვირას გასვლა ხოლმე. ან დავით გარეჯობაზე მივდივართ. ან აგარაკზე მივდივართ, ან ზღვაზე მივდივართ. ეს არის მანქანაში მუსიკა უკრავს და ჩვენ აუცილებლად ყველა ერთად ვღიღინებთ და ვართ ძალიან ბედნიერები. და შიგადაშიგ მე გული მერევა, იმიტომ რომ გზას ვერ ვიტანდი ვერასდროს. ეს არის ჩემი ბავშვობის თქმული მოგონება. მე შენია ღმერთის და საკუთარი თავის და ჩემი შვილების ცუდის, რაც არ უნდა, რა გამოხატულებაშიც არ უნდა იყოს ჩემი შვილი, ჩემი ახლობლის ცუდის, ჩემი საყვარელი ადამიანების ცუდის მეშინია, ჩემი მეგობრების, აი, ყველაფრის მეშინია, რაც შეიძლება მოხდეს ცუდი ამ მიწაზე, რომელსაც უბრალოდ ვერაფერს ვერ შველი. მეშინია ნამდვილად გულწრფელად, საშინელი, გურული ვარ, თან წარმოიდგინე, ფეთქებადი, გიჟი ოფიციალური. მაგრამ იცი რა, უცბად შეიძლება ხო გადავიარო სამან ყველაფერმა და რადიკალურად სხვა ხასიათზე. ზე ძალიან ხშირად ჩემ მეუღლეს უთხრამ, შენ ვერ ახარ ნორმალური, იმიტომ რომ ერთი წამის წინ შეიძლება რადიკალურად სხვა ადამიანი ვიყო და ერთი წამის მერე რადიკალურად სხვა ადამიანი ვიყო. ხო, პროფესიონალური ჩვევები, ნუ 30 წელი როცა მუშაობ იქ, სადაც ყველაფერი პროფესიონალურ დონეზეა აყვანილი. ჩაცმიდან დაწყებული, მაკიაჟით დამთავრებული, ელემენტარული საქციელიდან გამომდინარე პუნქტუალობა, საზოგადოებასთან ურთიერთობა, სცენაზე მოქცევის კულტურა, სცენიდან გასვლის კულტურა, აბსოლუტურად ყველაფერი. 10 წელი ნინო რამიშვილთან ვიმუშავე, 10 წელი თენგიზ სუხიშვილთან და 10 წელი ილიკო სუხიშვილთან, უმცროსთან. ზაგედან გამომდინარე არ არის ცოტა, 30 წელი ხვდები და როცა სუპერ პროფესიონალებთან ერთად არა მარტო მუშაობ, არამედ ცხოვრობ 24 საათიან რეჟიმში. იქ უკვე ეს უნარჩვევები ცხოვრების სტილად გექცევა და აქედან გამომდინარე თუ რამ კარგი ჩემში არის მოწესრიგებულობა, პროფესიონალიზმი, პუნქტუალობა და ასე შემდეგ, ყველაფერი ჩემი პროფესიული უნარჩვევა. Ну, ჩემზე ამბობენ, გითხარი რომ ვერ ვარ ჯამრთელად, არა ვარ ნორმალური და მე მესმის და ესეც არის სამწუხარო. მეტი არ ვიცი რა სამწუხაროდ. ო, რაც არ უნდა გადამიხადო, მე ცეკვას თავს ვერ დავანებებ, იმიტომ რომ ცეკვის გარეშე უბრალოდ მოვკვდები. ფიზიკურად აღარ ვიარსებებ, იმიტომ დავიშლები მარტო მომრავლება, ძვლები დამეშლება, სახსრები დამეშლება. იმიტომ ისეთი დოზით მუშაობ ამ სფეროში 15 წლის ასაკიდან, 15 წლიდან უკვე პროფესიონალურ დონეზე და მანამდე 5 წლის ვიყავი ზარეცკის და ბალეზე რომ შემიყვანა მამიკომ. მერე უკვე ღვინერი არეხვია შვილი, მერე იამზე დოლაბერიძე, მერე სტუპინა და გოგილავა და მერე უკვე, აი, ჯერ სტუპინა და გოგილავა, მერე იამზე დოლაბერიძე და მერე უკვე წამოვედი აქეთ სოხიშვილებში.
და 15 წლიდან ვარ სოხაშულების აკადემიური ანსამბლის წევრი ვიყავი. და სულ რაღაც 3 წელია რაც უკვე რაც მეოთხე გავაჩინე გაბრიელი მის მეორე უკვე აღარ წევა, მაგრამ აქტიურად ვმუშაობ ჩემ სტუდიაში, აქტიურად ძალიან, რომ არ დავიშალო მარტივ მომრავლებად. ვინ ხალხი? აზე არა რა გააოცებს ჩემზე, ყველაფერი ნაკნავი მაქვს უკვე და აღარ ვიცი რაღა შეიძლება გავაკეთო ისეთი, რამაც შეიძლება ვინმე გააოცოს. მე თვითონ თუ გავოცდები, აი ხაკერი თუ გავხდები ვთქვათ, კომპიუტერი თუ ვისწავლე, რაღაცა ტექნოლოგიური ნიჭი თუ აღმომაჩდა და განვავითარე, ალბათ მხოლოდ მაგ შემთხვევაში თუ გაოცდება ვინმე, იმიტომ რომ ისეთი ჩავლილი არა მაქვს მაგ სფეროსთან საერთოდ. საერთოდ ახლოს არა ვარ ტექნოლოგიებთან. ვაფასე ერთგულებას, სიყვარულს, ერთმანეთის მოვლას, ერთმანეთის გატანას, ერთმანეთის მხარში დგომას. ყველაფერს სიკეთეს, სიყვარულს, სილამაზეს ვაფასებ, შრომის მოყვარეობას ვაფასებ, პროფესიონალიზმს ვაფასებ ძალიან, განათლებას ვაფასებ, ბევრი ენების მცოდნე ადამიანს ვაფასებ, რა ვიცი, ბევრ ამას ვაფასებ, რაღაც ჩამოვთვალო, არ ვიცი, ელემენტარულად როგორ ახარ, რო დაგირეკავს ადამიანს და კითხავ, იმასაც ძალიან დიდ ფასს ვადებ. ძალიან დიდ ფასს.